ცენტრალური აზიის ქვეყნებში ვიზიტს საქართველოს პრემიერი მინისტრთა კაბინეტის წევრებთან ერთად თურქმენეთში აგრძელებს. სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავება, ენერგეტიკისა და ტრანსპორტის სფეროებში თანამშრომლობა და ცენტრალური აზიის ქვეყნების პოტენციალის მაქსიმალური ათვისება. ეს არის ქართული დელეგაციის ძირითადი განსახილველი საკითხები. ირაკლი კობახიძეს უკვე უმასპინძლა თურქმენეთის პრეზიდენტმა. გარდა ამისა, დაგეგმილია ორი ქვეყნის მინისტრთა კაბინეტის წევრების გაფართოებული და პირისპირ შეხვედრები, რის შემდეგაც მხარეები სხვადასხვა მიმართულებით შეთანხმებებს გააფორმებენ. მადლობას ვუხდი თურქმენეთს ვიზიტისას თბილი მიღებისა და მასპინძლობისთვის. აშხაბადში ნაყოფიერი შეხვედრა მქონდა თურქმენეთის პრეზიდენტ სერდარ ბერდიმუჰამედოვთან. განვიხილეთ საქართველოსა და თურქმენეთს შორის არსებული ორმხრივი თანამშრომლობის ფართო სპექტრი. მათ შორის ერთობლივი ეკონომიკური და ენერგეტიკული პროექტების სამომავლო პერსპექტივები. ჩვენი დღის წესრიგის ერთ-ერთი პრიორიტეტია თურქმენეთთან მჭიდრო კავშირების გაღრმავება, უსაფრთხო და სტაბილური შუადერეფნის განვითარებისთვის. ჯერა რომ ჩვენს პარტნიორობას შეუძლია უზრუნველყოს მეტი მშვიდობა და ეკონომიკური განვითარება, როგორც რეგიონში, ასევე მის ფარგლებს გარეთ. თურქმენეთის პრეზიდენტი საქართველოში ვიზიტით მოვიწვიე. საქართველოს აქვს ამბიცია, რომ შუადერეფანში შეასრულოს მნიშვნელოვანი როლი, აქედან გამომდინარე ცენტრალური აზიის ქვეყნებთან ის ურთიერთობები, რომელიც აქვს საქართველოს კიდევ უფრო გაღრმავდეს, უკეთ უნდა გამოვიყენოთ პოტენციალი, რაც არსებობს ამ ქვეყნებში. შესაბამისად, თურქმენეთში მაღალი დონის ვიზიტი არის ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რომ კარგად ვნახოთ თუ რა სფეროებში შეიძლება გავაძლიეროთ თანამშრომლობა, განსაკუთრებით ეკონომიკური კუთხით, რა პოტენციალი არსებობს ორ ქვეყანას შორის იმისათვის, რომ მომავალ წლებში კიდევ უფრო გავაღრმავოთ ურთიერთობები და უკეთესი ეკონომიკური სარგებელი ნახოს ქვეყანამ ამ ურთიერთობებიდან და რა თქმა უნდა თურქმენეთის როლი როგორც სატრანზიტო ქვეყნის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანია რომ ჩვენ შორის იყოს კარგი თანამშრომლობა, ურთიერთგაგება იმისათვის, რომ კარგად და სრულად ავითვისოთ ის პოტენციალი, რაც სატრანზიტო ფუნქციას შეიძლება კონდეს ჩვენს ქვეყნებს შორის ურთიერთობებში. იცით რომ თურქმენეთი არის მდიდარი ქვეყანა ენერგოპროდუქტებით და აქ ჩვენ საუბარი გვექნება ენერგორესურსების საქართველოში შესაძლო იმპორტზე ან ტრანზიტზე და ასევე ტრანსპორტის სფეროში თანამშრომლობა. თურქმენეთს ასევე გააჩნია საკმაოდ დიდი მინერალური რესურსები, რომელიც რა თქმა უნდა სხვადასხვა მიმართულებით არის ექსპორტირებული, თუმცა ჩვენი ინტერესია რომ მაქსიმალურად დავაინტერესოთ თურქმენეთი ჩვენი სატრანსპორტო ლოგისტიკური ინფრასტრუქტურით. ამაზე ჩვენ წლების წინ დავიწყეთ დიალოგი, თუმცა უფრო ქმედითი, უფრო ხელშესახები შედეგები რომ მივიღოთ, ვფიქრობ რომ ეს დიალოგი უნდა გაგრძელდეს. ამის წინაპირობები არსებობს ჩვენ სამუშაო ფორმატში თურქმენ კოლეგებთან ამაზე ვმუშაობ და ვფიქრობ რომ ამ ვიზიტის ფარგლებში ჩვენ გვექნება მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები, შეთანხმება იმაზე რომ საქართველოს პლატფორმა გამოყენებული იყოს თურქმენული მინერალებისთვის, თურქმენული სასუქებისთვის საერთაშორისო ბაზარზე გასატანად.